Rătăcirea unui moștes, cine s-a interesat de moștenirea ce odivare, mi-a dorit să interesez halchia. Da, ubeau trobi la paracot mai înse, căci scârge ei cine vara. Amisem de care la pară că bicielul sânz da sair tu dară perigesc mici razbe omneba. Tu gagi martlad da nazi liarc cir deba anadgil ziat. Sami ot chisati da el odebi dat amoi cu an macanas. Tu ar gagi martlad nazi li talke unami ita numere izart sau unda gamot sau da asesem. Să bolojam și drispolos da brunde bisaci nerub moșlili telid redac argule gecne vada gesoi nevaro dregalie imași dat sair tu dar in odaros în scolbaș moftari. Am cuvântul apres. Ce este abia mai mare de oerti situa. Este aris marazmi. Anu, arșe izlebaro, sam caroși s-a dat strota de damit și smeo rebolo și ragaz nimic mai guet zoneva. Sami clicit, sahtan și abuzle este nimic gauicinot. Mancanis, ete base, timp ce une uliicos. Sora de amman momișala nerobiorie ta strame ci da, mindo daro este șemețoalara. Autoservicii spero și mușa obdi od hitzeli da, am izgamo uitsodim tavari problema raico. Tavari problema iko isro. Mancanis, ete bis procesi iko modzulebili. Ata sclas tu ameți spiruali autoservicii roșei, că imi smere es procesi arșețului la martogan vitarda. Amitom dau uiți când clienta drugor chetete boda autoservicii, da, movigone tau idan drugor ikne boda cargi autoservicii o să merte sau cuneși. Da, miuire caru. Caru varis msoplioși pirueli, apu asistentis gamosadzahebeli platforma. Romelit sașualebas gazleotro gamoizahot apu asistenti, adamiani romelit zalian carga dercoeva automobilepsi, gatanot mancana gasaketeblat, șiaketebinot, da daibrunot, șeketebul. Eha neba mi bozet ghicveno tu rogor mușaops es. Zalian magari producti gauaketit. Esaris, anu. Cămu să cânem ecranul zehedat, cei telefons. Cămu să cânem blat, ce dihart. Saite caruji. Rogați-vă într-o gol mușaos. Dăm echipare pe Betkili. Betkili are și autoasistenti. Romelis mușaos carus platforma ze. Da, ce mi-a zis terterte sau câte suva, ce mi-a pila de recomandăția Betkils. Uite prabă, risi că câteva mii da, mancană ze. Magalitat, chmis. Ce mancană scondă, dar gat chmis problema ră. Da, vaporme pșe cu tăs certiclipit. Și, pșe cu tăga vaporme. Ahla. Manageri, mi-a bams, ce-mi șecuetas, Betkils, da, Betkili, da, nici nema ce-mi autoasistent. Betkili mova, da, ai un automobil, da, mult dros. Manganis, aquanisas, da, surate pe automobil, da, amituri tau spotoeps, șecuetis panjaraș. Este mișto să arisați lor moriven vițo de turam dumare obașii gada ibara mancana, dar tan rai meșem cuva tu mohta, dazgo vas dacir de ba es foto e biro, n-a fost mancana ze zustat rada șauda. Imitoro mancana dazgo ulia să ne mai poți nedus. Putu as plavia ne vici, ho, i ca se. Bet kili zan magaria. Ai es aris foto e bi, romeli cac șeme na heba da gol tu șeme zle baro na ho. A, și gint as da gare tas gada i hep sura. I baton, cu ala presta. Zianos bet kili ma mancana. E gets da garben su hepski de fotos ro, na ramdeni gai ara rozustat vițo des monfumare belma. Ora, de în care mi-i cost, am uite, hoar mi-i cost. Ara, sa mi-i tu iar mi-i cost, ma gram ce izleba. Zog mai în celebă. Maximum ramdeni în care iată, cu anii soada. Am și tu reboari și izleba, ori sa mi-i curat. Tu mancani sa dai. Anu mancani sa dai. Mancani sa dai. Mancani sa dai. Mașem de grad Betkili mi-i cost mancana schelo santan și am o zbeps, da am i tuirtau s dinamiu rinvoi, sturace s mancana s, da radaci deba șecheteba. Dinamiu rinvoi si mi-i tovar cum e oamas mero,
amitirte? Din amiuri invoice imitom dawar. Cuitrom akedan shen shegizli airchio romlis gakete baginda da romlis ara, da magis mihedvit gada ihado tanha. Gada uritskhav betkils puls, betkili daitskas mankanis ketebas. Rodesats betkili shiaketebs automobils, da mibruneps ukve mankanas. Da, da, brune bi sa sebe, da, surate sa automobilul, da, nu gomare oba și ceama bara, rovna ho, da, ceama bara sa automobilul. Ceama bara? Egat. Mașem de gras, ceau i bara automobilul, meșem izlia, turai mi armomco, scava sa ciuro, ce cueta, da, tcuaro, caru modi ehla, mișuele imitor va crea problema, antu momcons, șeva paso betkili, da, survili sa mebr, da, uțero, șepa seba. Comentarii. Ეს Betkills შეუქმნის ასევე რეიტინგს ჩვენ პლატფორმაზე და ამით ჩავიბარებ ავტომობილს. Აი ეს არის როგორც მუშაობს კარო. Ტერენ დღემდე მივახციეთ იმას, რომ თვეში დაახლოებით 1000 მანქანას ვაკეთებთ და 80-ზე მეტი ავტო ასისტენტია ჩვენ საიტზე დარეგისტრირებული. Ხოლო 1800-ზე მეტი რეკომენდაციის საფუძველზე Facebook-ზე შეფასება გვაქვს 4.95-დან, რაც ფენომენალური შედეგი არის ავტოსერვისისთვის. Da, ეს ყველაზე მაგარი კიდი არ არის. ყველაზე მაგარი არის ჩვენი ახალი პროდუქტი, რომელიც საერთოდ მენეჯერის ჩარევის გარეშე საშუალებას იძლევა, რომ ამ ბიზნესმა იმუშაოს. Და ეს საშუალებას გვაძლევს, რომ ერთდროულად 10000-ზე მეტი შეკვეთაც კი გავატაროთ, რა. Ეს კი ავტოსერვისისთვის გლობალიზაციის აქამდე არნახულ საშუალებას იძლევა, რა. Იმიტომ რომ ახალ ბაზარზე შესვლა არც შენობის აშენება არ მჭირდება, არაფერი არ მჭირდება, შემიძლია მარტივად შევიდე ახალ ბაზარზე და დავიწყო მუშაობა. Სწორედ ამ გლობალიზაციისთვის გვჭირდება ახლა ჩვენ უკვე ინვესტიცია, რომლის რაუნდის გახსნა და დაწყებას ვაპირებ დღეს და ამისთვის თქვენგან ვითხო 750000 ლარს, ამისთვის მზად ვართ დავთმოთ 5% და ამ თანხას მთლიანად გამოვიყენებთ კარუს ახალ ბაზარზე, კერძოდ კი ნიუ-იორკში გასაშვება და იდეის ვალიდაციისთვის. Მოკლედ, რა ჩვენ გავაკეთეთ, არ არის უბრალოდ რაღაცა სერვისი და არ არის რაღაცა პატარა ამბავი, რომ რაღაც ვალეტ მომსახურება გავაკეთეთ რაღაცისთვის. ჩვენ დავიწყეთ ახალი ერა ავტოსერვისში, რომლის საშუალებითაც, აი ეს ყველაფერი, რაც მანქანის კეთებასთან არის დაკავშირებული, მოვაქციეთ თქვენ ჯიბეში. Დიდი მადლობა ყურადღებისთვის და მზად ვარ ნებისმიერი კითხვისთვის. Mărdoba, nicada betkili. Eti rău amit harit, oriatas ozdaerci, am de inconda gafidu. Oriatas ozdaerci, ușualo. Ce nu șemo sa avali, ako e minda agunishtu ari, sa komisio e bidan, še ko e te bidan. Ra, rogorc, sa cilis mitanis biznesi mușa obzi, se zusta. Oriatas ozdaerci cels, mogle dhem de guak șemo sa avali, da ahlo e bit milion sama si atas laram de. Oriatas ozdaerci, rău. Oriatas ozdaerci cels, iko da ahlo e bit sama sormaz da atas, tu sorad maxus. Ამას 50000. Შემოსავალი. Ეს არის შემოსავალი. Ეს არის კარუს, უშუალოდ კომპანიის საკომისიო. ჩვენ ვართ პლატფორმა. Ეს პროცესი როგორ ახლა შენი ანას გაურება როგორ არის ხა შეიძლება ციფრის არ მიკითხები მაინდამ მაინც ვარაკო რამდენი ხანია ეს საშუალოდ კარგი მუშაობით თვიური შემოსავალი ალბათ ხო 3000 ლარი დაახლოებით 2021 წელს თუ გახსოვს ხო აი მოგება როგორც შენ ამას თვლი რა არის მოგება ხო რამდენი დარჩა მოგება არ დამჩენია მთელი ფული ჩავდე პროდუქტის განვითარებაში ორი შეკითხვა კი ბატონო თქვენ ახლა რა პროდუქტს წიც გააქვთ ამზუჩი და მუშაობს 2-3 წელია ხო? ამით გინდათ ნიუ-იორკში შეხვიდეთ? 4 წელი დაიწყო. ახალი პროდუქტი გავაკეთე. აი რა არის ახალი პროდუქტი არ გეტყვია და მოდი ბოლომდებით ხვი და აი მოდი გადავიდეთ მაქსად. ის თუ არა ვიხსენი. დღეს თქვენ კომპანიას რა ფასად დააფასებით? 15 მილიონი. რა ფასად დააფასებით? დაახლოებით 15 მილიონი ლარად. Правда? 15 მილიონი ლარად. ხო, მე 15 მილიონი. 15 გავა. აი ხა შე წარმოიდგინე, კომპანია მოგებაზე არ არის. რაღაცა უნიკალური იდეა უნდა გქონდეს, რომ ჩვენ დავირწმუნოთ ეს იდეა და ამ ფასად შევაფასოთ ქართული კომპანია. აჰა, გასაგებია.
Mie am asucure progurs startups romelic una gaiza do strafat, ramat șeizleba, șuidiruat ali sajto dar dacero smogeba, magram condes, magali trecșeni, rapizr da condes, da, gardam tehi producti gahtes, ragați industria și picropro carus amisa șoaleba acus. Amitom, me ar vidza hirot, cu entanha sa igept, dividende bisahit, cu entanha sa igept, startup-i ro gaihi deba ikeda. Ertiți amitara uzdau, pir debiro, dividende sahit, am tanha sa gaitan suka. Me pir debiro, misiți ili, drota ganmalu bași, hire bule bași, gaizr deba. Îmi s-a spus că când cum business își schimbăt ro, ar schimbăt dividende, să schimbăt tractions, da, uitați, îmi rodis gaiz de bici, da, sad miuă, da, rogul cau că de cel zi măsură schimbăt, am întâmplat să văd că am arendi și raz ră noi azre, ba, hotare, am tot așa, cum că cade să are businessi, zălian cărgi ideea, tot albat monetizarea, năgla pe vidreț, esit unda condet, mă metz mă velodim, artali gătrat, da, cum să schimbăt albat, cu la mici, da, cu tăcut. Mă uit ce mi-i unit economic, logor mușaops, da? S-a cartuelos și titoșe cu etidan, carusa comisioari, da, ahlobit, o să da sami dolari. Holo, mumhmare blis, acquisition, mici deba, da, ahlobit, ati, tertmeti dolari. Liu, ha, da, uite, mi-am spus, lifetime value, mumhmare blis, gați le bit didimak, da, eti, piruele, uite, ce cu etaze, mumhmare blis, dați mici deba, imaze metsuireb, gați le bitu, cate, sici, prebim, mecneba, New York. Și dar atunci picro bahla, congratulat New York. Imi tot sa transportul tău s-a zresit. Chaosia ic, mancane bi, ciu, kerzo helos te tanke te baziri tadat, ta aseti magali, America și am mancane bi, sa șualua sa chiara s-o descopila. Ezga moicu ia iman ro milenial, bi pulsul pro harja un mog za urba și te sfara ga se epsi, ahal mancane bi, sa gar iduloben, ase bi corona zgamo, mic o debis probleme, ahali mancane bi, da crizis mat, izga moicu iaro, adam e bizon mancane bi, to oben, și sa bami sa da mancane bi, zvon antiu cu gasulia. Da, ჩვენი პირდაპირ მომხმარებელი არის 24-დან 45-მდე ადამიანები, რომელსაც აქვს ვარანტი ამოწურული მანქანა. Ამასთან აღმოვაჩინე ძალიან სასაცილო ფაქტი, რაზეც ამერიკელი ჩემი ნაცნობი შემეკამათა, რომ ამერიკელების მანქანები გაცილებით უძგომარეობაშია ვიდრე ქართველების რა, საშუალო სტატისტიკურ, აი Uber-ში რო ჯდებოდი, მეგონა რომ დაიშლებოდა ის მანქანა რა. Ide ერთი გარემოება არის იქ, რომ იმის გამო, რომ მოძრაობა ძალიან რთულია, დიდია სხვაობა სერვისის ფიებს შორის, მანჰეტენთან ახლოს მყოფ გარაჟებსა და შორსდგობ გარაჟებს შორის. ამიტომ შეგიძლია გადმოიყვანო იაფი, სადაც არის იქ გააკეთო და მერე დააბრუნო უკვე. ეს კიდე ერთი გარემოებაა. Კიდე ერთი გარემოება არის ის, რომ დრო ქარუს თავარი გარემოება, რომ ადამიანს სჭირდება, რომ პლანეტაზე იცოცხლოს და ამის უჯრედა წყალი. ქარუს ამისთვის სჭირდება, რომ დრო ღირდეს ადამიანების ძვირი იმ ბაზაზე, სადაც შედის. Და ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებულია დრო იქ და ეკონომიკა მარტივია, დაბალფასად შეფასებული ადამიანები, მაღალფასად შეფასებულ ადამიანებს ემსახურებიან უხეშად რომ თქვა, რა ცუდად არ მინდა იმაზე გამომიყენოს. Ამის გათვალისწინებით, როგორი გაქვთ ბაზარზე შესვლის სტრატეგია, რამე ეს უკვე გაქვთ? Ați გაკეთებული go to market istuis rasat. Ki batono. Sakartveloshi kargad visstavle es biznesi, rogor mushaobs, rogor reagirebs sva da sva ragatsebze da amis mere gadavtsqota globalizatsia, magitua ro meotxe tseli daiqo da akhlo fikrob sva bazarze gasvlas. Dges me vitsi, ra mushaobs brendevianese, ra mushaobs trustisevianese, ra mushaobs konversiaze. Es qualaferi detalurad vitsi. Da, vici tu rogori marketinguli activobe bituna shevidi axal bazarze jera ari saqiro mere ari saqiro mere ari saqiro es vici amiton fikrop ro axla shemizlia da maqs tsodna sakmarisi ro axali bazari ganmovitaro და რა დაждდებოდა შენი აზრით ხო ეს იმ პროგრამის დაწერა ნოლიდან ესე იგი ნუ სკრეჩიდან რო დაიწყოთ მაგის დაწერა პროგრამის დიახ ბოლომდე რა დაждდებოდა მაგის დაწერა ჩვენი ახალი პროდუქტის დაწერა დაახლოებით, აი ხა თავიდან რო დაიწყოთ, დაახლოებით დაждდება 40-50000 დოლარი პროდუქტი, უბრალოდ პროდუქტი რო გააკეთო. ჩვენ დაგვიჯდა 60000 ლარი და 40000 დოლარი. ესე იგი, თქვენ აფასებთ თქვა 40000-50000 დოლარის, ესე იგი 150000 ლარის დურებულების პროგრამას აფასებ 14 მილიონ ლარად. არა, მე პროგრამას საერთოდ არაფრად არ ვაფასებ. პროგრამა გააკეთე და იდოს თავისთვის არაფერ არ ან თქვენ გამოცდილებას აფასებთ, ან თქვენ პროგრამას აფასებთ, იმიტომ რომ თქვენ პროგრამას და გამოცდილებას აფასებთ 14 მილიონ ლარად. ეგა დასაფასებ უნდა გითხრა, თორე გაგვიჭირდება რამეზე რო ვიფიქრო, ხო? მე დღეს ამ წილის ღირებულებას ვაფასებ იმით, რას დავწერ მომავალში მაგის დღევანდელი ღირებულებით. მე ვფიქრობ, ეს ბიზნესი რო შევხედოთ, იქნება ბინომური შედეგის მაჩვენებელი. Ან იქნება 1-0-ში, კაი მოკვე 24. მე ვფიქრობ, რომ პირველივე წელს ამერიკაში შესვლის მერე დავწერ 2 მილიონ დოლარს შემოსავალში
იმ სტატისტიკური შეკვეთების რაოდენობის გათვალისწინებით, რაც ქონდა საქართველოში, პირდაპირ რო გადავიტანო ამერიკაში რა იქნება, საშუალო ჩეკი გადავთარგმნო და ჩემი საქართველოში რა შედეგიც ქონდა, ეგ გადავამრავლო სამჯერ მიუხედავად იმისა, რომ 50-ჯერ დიდია ის ბაზარი. შემოსავალი შარშან საქართველოშიც დაწერეთ 300,000 და გასავალი იყო 420 და 2 მილიონი რო იქნება ნიუ-იორკში შემოსავალი პირველივე წელს, ხარჯი რა იქნება, აი ფიქრია ამაზე. მაგიტომ გითხარით, რომ ეს ფული დამჭირდება, ეს იქნება ჩემი 6 თვის რანვეი დაახლოებით, ეს დამჭირდება ვალიდაციისთვის, მე ამ ფულით ბიზნესს ვერ ავაშენებ, მე იქ კიდე დამატებით ინვესტიციები უნდა მოვიდეს. 750,000 ლარი და შენ ახსენე რომ რაუნდს ხსნით. რაუნდს ხსნი, კი ბატონო. და რა ზომის? 4.7 მილიონი დოლარი დაგჭირდება, ასე ვფიქრობ მე, პირველ, ანუ ამ რაუნდის ინვესტიციად, მას შემდეგ რაც ამ ვალიდაციას გავატარებ ბაზარს. რამდენი თქვი? 4.7 მილიონი დოლარი. ოღონდ ეს მას შემდეგ რაც ვალიდაციას გავატარებ ბაზარზე და ვაჩვენებ, რომ შეკვეთების მოტანა შემიძლია და მუშაო ფიქრობ. Ну, პროდუქტზე უნდა აღნიშნო მეც, რომ არაერთხელ გამომიყენებია და მართლა მე მგონი რაც გავიგე და რაც შეიქმნა იმის მერე მე აღარ ყოფილვარ მანქანის ხელოსანთან, არც მე, არც ჩემი ოჯახის არცერთი წევრი, ამიტომ იმას ვიტყვი, რომ ის დისკომფორტი სრულად კომფორტით ჩაანაცვლა მართლა და ნუ ამისთვის ჩემგან ძალიან დიდი კომპლიმენტი. ერთი მე რაც დანაკლისი რაც მაქვს არის აი ამ ბიზნესის ვალიდაციაზე, რასაც საუბრობთ. Ეს ვალიდაციის პროცესი ცოტა ნათელი თუ არ იქნა, იმიტომ 750,000 ლარი რას ემსახურება? ანუ ჩემი იდეა რომ დავაფიქსიროთ, მე მგონი იდეა როგორც იდეა კარგია, იდეა და არა ბიზნესი. ჩემი აზრით ეს ბიზნესი რაც საქართველოში გამოსტადეთ, ეს არ ეხება სულ ამერიკაში ან სხვა ქვეყანაში რაც შესაძლებელია და რაც არსებობს. Da, magitom, mă mgoni, ar trebui să-l mozdati, შეიძლება 5 milioane, როგორც თქვი, ან 85 milioane gheqos. Da, am etapze, ჩვენ ვთავაზობ ისეთ ღირებულებას, რომ ჩვენ ჩემთვის პირადად აზრი არ აქვს ამ ინვესტიციას და მაგიტომ ვერ გამოყოლებ. ასები, მადლობა დიდი. ეხლა ეს ოფერი ნამდვილად ისეთია, რომ ამ ფორმატში ძალიან რთულია ამ ხელშეკრულებაზე წასვლა, იმიტომ რომ 5% 750,000-ის გადახდა, ანუ 15 მილიონიანი ვალუეიშენის შეფასების, ასე ვთქვათ, ერთი პატარა მოკლე შეხვედრის შედეგად გააზრება ძალიან რთულია, გესმით, ხო? დიდი მადლობა, მე ვერ გამოყვები. აღარ მინდა ეხლა ბევრი ვის საუბრეთ, კიდე არგუმენტაცია გითხრა, დიდი მადლობა, რომ გაგვიზრდით. მადლობა დიდი. დროებით. კარგად. კარგად ზანდებოდეთ ნახვამდეს. Argi იყო ძალიან სხვადასხვაშორის, ძალიან მაგარი გამოცდილება იყო. ის მივიღე დაახლოებით, რასაც ველოდი რომ იქნებოდა. გამწურეს კითხვებით. ძალიან სასიამოვნო იყო ეს საუბარი, იმიტომ რომ ბევრი ისეთი კითხვა დამისვეს, რასაც მსგავსი ადამიანები ბევრს დამისვამენ და ეხლა უფრო მეტად ვიცი რა კითხვები ძამა და რა ზე უნდა უკოს ხო მომავალში.